შეიძლება მოზოგად COVID პასპორტების იდეას თავისთავად კი ჩვენ ყოველთვის ვიყავით ხოლმე ადამიანების ესე დაყოფის იდეაში წინააღმდეგ, იმიტომ რომ COVID პასპორტი თავისთავად გულისხმობს ადამიანების დიფერენცირებას რაღაც ნიშნით, რაც არის მაგალითად ცილების ოდენობა სისხლში, რაც შემიძლია არის მიუღებელი. ამას გარდა იმისა, რომ პრაქტიკულად არ აქვს აზრი და შედეგებმა გვაჩვენა, რომ თქვათ არნაირი ზრდა არ ყოფილა ვაქცინაციის, ხო, რაღაც მასშტაბური, რომ რაღაც ჩვენ გვითქვა, რომ COVID პასპორტებმა ამ კუთხით იმუშავა. ხო, თუმცა ამასო თავი დავანებოთ და სულ რო გამოსადეგი ყოფილიყო პრაქტიკულად რაღაც ადამიანებისთვის ეფიცგებინა, რომ ვაქცინაცია ტემპი დაჩქარებულიყო ვაქცინაციის, ამ COVID პასპორტებს აქვს ზოგადად მორალური პრობლემა უფლებრივი კუთხით, რომ ჩვენ კაცობრიობა რაღაცნაირად ერთდრო შევთანხმდით, რომ დაუშვებელი ადამიანების სეგრეგაცია, მიუხედავად იმისა, რანიშანი შეიძლება იყოს ამ დიფერენცირების, ხო, დაწებული კანით გაგზელებული ასაკით და ეხა მოვედით იქამდე, რომ დღემდე 21 საუკუნეში ვერ ვთქვით, რომ რა ვიცი, ნელსონ მანდელა იყო მაგალითად მართა. და უბრალოდ ციგნებში გონია, რომ ეს კაცი იყო მართალი, თუმცა სეგრეგაციას აპროტესტებდა, ხო? ამიტომ ჩვენც ახლა ამ რაღაც სეგრეგაციის ახალ ეპოქაში გავივიდეთ, სადაც COVID პასპორტი მოგვეულია ადამიანების დაყოფის საშუალებად, ხო? რაც არის ჩემი დაუშვებელი, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში არსებობს უამრავი ადამიანი, რომელიც ბევრი ლეგიტიმური მიზეზით გამოთვლის, რომ ზოგადად ვაქცინაცია არის მათი აზრით არასწორი, ხო? ზოგადად ანტივაქსერია, ზოგს უბრალოდ არ ჯერა, რომ აცრას უფრო მეტი შედეგი მოაქვს ვიდრე ზიანი, ზოგი თვლის, რომ საერთოდ ეს აცრა აღარც კი მუშაობს დღევანდელ პირობებში, როცა ომიკრონი არის ახალი შტამი კორონავირუსის, და ამას აქვს, რა თქმა უნდა, მეცნიერული დასაბუთებები, ეს არ არის ჰაერზე მოტანილი აზრი, მაგრამ ხო, სულ რომ მუშაობდეს კიდე ერთხელ ბაზოსტებ, მიუხედავად ამ ყველაფრისა, არის ამორალი ზოგადად ადამიანის თავისუფლებაში ესე შეჭრა და ისთვის რაღაც უფლებების ჩამორთმევა, ხო? არ ვიცი, ჩვენ ვხედავთ, რომ მიუხედავად იმისა, თქვა და რესტორნის ვეპატმანი და მოხმარებელი თანხმდებიან თუ არა იმაზე, რომ თქვა რესტორნის ვეპატრონი გაწევს რისკს, რომ შენობაში შეუშვას აუცრელი ადამიანი, მათ ამ რისკის გაწევის უფლება უნდა ქონდეს, თუ წინააღმდეგი არავინ არ არის და მეპატრონეს და მოხმარებელიც თანახმად, მაგრამ სახელმწიფო უარდება ფაქტობრივად სახლებში ადამიანებს და რაღაც დიადი მიზეზით, რომ თითქოს ჩვენ გვინდა უფრო მეტი ვაქცინირებული ადამიანი, ამ მიზეზით უსამართლოდ, ჩემი აზრით უსამართლოდ გვაწევს უფლებებს. ამიტომ რაც მალე გავიაზრებთ, რომ ესეთი მიდგომა არის ამორალური და არაპრაგმატული, მითხრას რაღაც დაუბრუნდებით ცხოვრების ნორმალურ რელსებს. და ხო, ეს არის გასაკეთებელი, მათ შორის დიპლომატიკა მოიფიქრა უკვე და ეს ნაბიჯი გადადგა მათ გაოქროს, როგორც COVID პასპორტები. ამიტომ ჩვენც აქეთკენ უნდა წავიდეთ ამის შემთხვევაში. დაუბრუნებელი არის დრო გავა ალბათ და თაობებს შერცხებათ ჩვენ იქცევისთვის, რომ ერთმანეთს ესე ვასხოვებით და უყურებით, როგორც განსხვავებულ ადამიანებს, ხო, სინამდვილეში არ არის ადამიანებს შორის განსხვავების საფუძველი ის რამდენი ხუმრა, ხო, ეს არის რაღაც ფაშიზმის ერთ-ერთი გამოვლინება.